დღეს ნენეს დაბადების დღეია, რა თქმა უნდა, დილით ტორტი ჩააქრო. მაგრამ როგორც ალბათ ყველა ბავშვი, ნენეც გიждდება სუშიზე. ხო და ეხლა რა კაი სუში გამოვძახეთ მე და თაია და ჩვენ თვითონ ავაწყეთ სუშის ტორტი და ისეთი ლამაზია ხალხნო. ულამაზესი. ეხლა ერთ სანდალს ჩავუგრობ და თვითონ არ იცის. ავანდოთ. ნენე სიურპრიზია და ეს ჩვენი საჩუქარია. ოღონდ ამ საჩუქარს უხდება თვალდახუჭული უნდა ჩაიფიქრო რა გინდა და ისე უნდა ჩააქრო. ჩაიფიქრე. რა გინდა ძალიან ძალიან ჩაიფიქრე. ჩაიფიქრე. ჩააქრე. დახედე. რა ლამაზია შეხედე. ორი, აი ყველაზე მაგარი რაღაც არის, ყველაზე მაგარი ტორტია. საქეთ წავიღო? ხო, ეგ გონი ისეთია, ბევრჯერ ძალიან გემრიელია.